Am cunoscut și საქართველოს ეკონომიკა მიმდინარე ინდიკაციითაც აშკარად პოზიტივში იყო. Ზრდაშია ქვეყნის სამი კომპანია, რომელთა აქციები ლონდონის საფონდო ბირჟაზეა განთავსებული. Პოზიტივშია ქვეყანაში ის საქმიანი აქტივობაც, რაც რუტინულად მიმდინარეობს და ეს ეთყობა მოხმარების თითქმის ყველა მიმართულებას და დონეს. Პრობლემად რჩება და თან სერიოზულ პრობლემად ფასები. Ერთია, რომ ეს ფასები მისაღებია მიგრანტებისთვის, რომლებიც ჩამოვიდნენ ქვეყნიდან და ქალაქებიდან, სადაც ეს ფასები მათთვის ალბათ სასაცილოდ გამოიყურება და სასაცილოდ დაბალია, ალბათ ამიტომაც იყიდება როგორც ოცლარიანი ხაჭაპური, ასევე ლარნახევარზე ასული ხინკალიც. Ფასები არც საკოლმეურნეო ბაზრებშია დაკლებული, არც მაღაზიებში, სადაც მომხმარებლებს არასტატისტიკური 10%-იანი გაძვირებული ფასებით, არამედ ხშირად გაორმაგებული, გასამაგებული ფასებით უწევთ ანგარიშტორება. Პირობითად, ინფლაციის საუკეთესო გამოხატულებაა ბაზარში ან მაღაზიაში მისული მომხმარებლისთვის ორჯერ მეტი თანხის დატოვება. Ეს სარეცხის საშუალებები იქნება ქიმიასო ეძახით პროდუქტები თუ ორთავე ერთად. Არადა ეს ყველაფერიც გვჭირდება და მეტიც. Თუმცა მთავარ პრობლემად მაინც რჩება ჩვენი მოქალაქეების შემოსავლები, რომელიც არ იზრდება შემოსავლები. Არავისი გარდა პოლიტიკური და ბიზნეს ელიტების წარმომადგენლებისა, რომლებიც ალბათ ყველაზე მეტად ხეირობენ აი ამ გაზრდილი ინფლაციით. Პოლიტიკური ელიტა გვერდითი შემოსავლების გარდა ბედნი ერია იმის ფონზე, რომ მაღალი ინფლაცია ზრდის შემოსავლებს სახელმწიფო ბიუჯეტში. Და დიდად ვერც ვერაფერ შვება, ან რა უნდა ქნას, რომ ერი მაინც ბედნი რჩება. ხო და აი ესეთ ბედნობაში ვართ ბედნიერები ძირითადად მაკრო პარამეტრებით და გარშემო ეკონომიკური თუხთუხით, რომელიც სრულად ასახულია სტატისტიკაში. Და როგორ ვითვლით ამ ძირითად ბედნიერ რიცხვებს და ციფრებს, არავინ იცის. Და არც არაფერს ამბობს. Ცხადია, არც იმას ამბობენ, რომ სტატისტიკური რიცხვები და ციფრები ვერ გამოკვებავენ ადამიანებს, ვინც გუშინ 100 ლარად ყიდულობდნენ იმას, რაშიც დღეს მინიმუმ 200 ლარს იხდიან. Და ეს იმ პირობებში, რომ მათი შემოსავლები ჯამაგირი და ხელფასიც უცვლელია. Მიუხედავად ლარის კურსის გამყარებისაც, სხვათაშორის ლარის კურსის გამყარებაზე არ ამკითხულობს კიდევ ორ დეტალს. Რამდენად ბედნი ერები არიან ამით საქართველოს პროდუქციის ექსპორტიორები, ანუ ისინი, ვინც ვაჭრობენ საქართველოს ფარგლებს გარეთ და შემოაქვთ ქვეყნისთვის რეალური ვალუტა. Ხო და მე გეტყვით, არ არიან ბედნიერები. Არანაირად არ არიან ბედნიერები ექსპორტიორები, რადგან მათი ბიზნესი აწყობილი ერთ კონკრეტულ კურსზე, ლარისა და დოლართან და ევროსთან მიმართებით და ლარის გამყარებით მიიღეს გაცილებით ნაკლები შემოსავალი. Ხო და ვერავის გავაგებინეთ ჯერჯერობით ეთყობა, მნიშვნელოვანია. Ara is gaupasurdeba tu gamqardeba lari, es araperi. Tsxovreba. Mnishvelovania ramdenat shezlebs kveqnis mtavroba da eronuli banki daiqiron stabiluri laris kursi. Ai daakhlobit iset undats rogorc somkhetchia. Da tu chveni lari astvats inchu hamar. Mains gaagzelebs zemot kvemot tortmans, kartvel biznesmenebs unda kondet khelmisatsnomi da iapi. Ai iseti finansuri sashvalebebi rom es kursi gadaazvion. Me vsaobrob hedjirebis da სხვა მექანიზმების ხელმისაწვდომობაზე, რომელიც არის ძვირი და ბევრი ამას არ ვერ იყენებს. Ისევე როგორც არავის დაუთვლია ჯერჯერობით, რომ გაზრდილი ექსპორტი და ექსპორტი ვადასტურებ, რომ გაზრდილია, მაგრამ რამდენია და რამხელა მასში, ანუ აი ამ ზრდაში რეექსპორტის წილი, ანუ ის, რასაც საქართველო არ აწარმოებს, მაგრამ არის გამტარი და ტერიტორია, ნუ თუ გნებოთ საქმიანი გეოგრაფია იმისთვის, რომ სხვა ქვეყნებში გავიდეს, მაგალითად ავტომობილები, რომელსაც არ ვაწარმოებთ, სპილენძის მადანი, რომელსაც ასევე არ ვაწარმოებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო და აქვე ისმის კითხვა და ისევ ორი კითხვა. Არავინ დაობს, რომ რეექსპორტიც კარგი ხეირია ჩვენი ბედნი ერისთვის. მაგრამ რამდენად უნდა ვიყოთ ამაყები? ზოგადი სტატისტიკით, რომელსაც ასახვა და ბარაქა არ აქვს ჩვენი მოსახლეობისთვის და პირიქით მოსახლეობისთვის, რომელსაც რძე და ყველში უკვე ორნიშნა თანხების გადახდა უწევს. Რამდენად შეიძლება იყოს ბედნი ერი იმით, რომ საქართველოდან ავტომობილების ტრანსპორტირება ხდება სხვა მესამე და მე-17 ქვეყნებში? Მე გეტყვით, რომ ნამდვილად სასიხარულო ამბავია ეს და ბარაქა მათ, ვინც რამდენიმე წლის წინ შეკრეს ეს სქემა და საქართველო რეალურ ჰაბად აქციეს ავტომობილების გადაყვანისა
და გადაყიდვისა რეგიონში. მაგრამ თავის მოწონება იმით, რომ მიღმა ადგილობრივი მოხმარების ზრდისა, თურმე ჩვენი შემოსავლები იზრდება ექსპორტის ხარჯზე, არის ბილად რომ ვთქვათ, სტატისტიკური манипуляция. ჩემს ბავშვობაში და კიროვის, ანუ დღევანდელ ვერისბახში ამას კიდევ სხვა რაღაცას ეძახდნენ. Რაც შეეხება მეორე მიზეს, აქ კიდევ სხვა გახლავთ ის, რომ ინფლაცია, ანუ ფასების ზრდა ძალიან გავს გარემოებას, რომელსაც რუსულ ენაზე, ხო, ეთერში ვერ იტყვი, ეს ამის თქმა ეთერში არ შეიძლება, მაგრამ აი ესე უჩუმრად რომ მოგეპარება ხოლმე. Და მე რა ეს გაზრდილი ფასები რომ დაარეგულირო, ანუ ინფლაცია, ეს არის თითქმის 2-3 წლიანი ეს სწორი და მიზანმიმართული შრომა, რომლის ფასი არის ის, რომ ეკონომიკური აქტივობის, ანუ ეკონომიკური თუქთუხის, ანუ ფულის ფასი ისე უნდა გააძვირო, რომ ამან დააგდოს ეკონომიკის განვითარების ტემპები. საქართველო რჩება ძალზედ იმპორტდამოკიდებულ ქვეყნად, როცა კურსის გადაზღვევის მექანიზმის არ ქონის პირობებში პროდუქცია საქართველოში შემოდის სხვადასხვა ფასად. ზოგჯერ ძვირი, ზოგჯერ IAP-ის შესყიდვის ფასით და მარაგებით, მაგრამ დაკვირდით თუ შეიძლება მთავრობის და ეროვნული ბანკის წარმომადგენლებო, რომ მიუხედავად შესასყიდი ფასისა, აი ამ ყველაფრის ამოყიდვა, ანუ ჩვენი მოსახლეობისთვის მიყიდვა, ამ ყველაფრისა უაღრესად მაღალ ფასებში ხდება. Და ხშირ შემთხვევაში არასდროს არ ხდება დაბალ ფასებში ამოყიდვა. არასდროს, რადგან ეჭვი მაქვს, კონკურენცია ამ სფეროში მაინც და სერიოზულად მოიგოჭლებს. სხვა შემთხვევაში და ბაზრის გახსნილობის პირობებში არ უნდა გქონდეს ლოგიკურად იმპორტ დამოკიდებულების მიუხედავად ასეთი მაღალი ფასები. ფასების ზრდის კიდევ ერთი, ალბათ უმთავრესი მიზეზი არის უკიდურესად გაზრდილი ფასები კომუნალურ მომსახურებაზე ბიზნესისთვის. ის, რაც ბოლო წლებში ბიზნესისთვის ელექტროენერგიის და გაზის, ასევე წყლით სარგებლობის საფასურის მიმართულებით ხდება, ეს ჩვენი ნაწარმოები პროდუქციის თვითღირებულებას არათუ აძვირებს, არამედ სრულიად უკონკურენტოს ხდის ქართულ პროდუქციას საზღვარგარეთ. აი აქ გამოსავალი არის ერთადერთი. ვიდრე ბედნი ერი გააგრძელებს ოცნებას, რომ საქართველოს ბარაქიანი მიწის წიაღში სართიჭალიდან ვიდრე წითელ ხიდამდე ამოხეთქავს შავი ოქროს ან ბუნებრივი აირის უწყვეტი ნაკადები, მანამდე საკუთარი ენერგო საშუალებები უნდა შეუქმნათ და სრულად და ბოლომდე გარემოსთვის მინიმალური დანაკარგის პირობებში ავითვისოთ ჰიდროელექტროსადგურების პოტენციალი, როგორც ეს იტალიამ და ნორვეგიამ ან თურქეთმა გააკეთეს. სხვანაირად არასდროს არ ჩამოვა ფასი ქვევით არც გაზზე, არც დენზე და არც წყალზე და არასდროს გახდება საქართველო ან IAP ან მისაღები პროდუქციის მწარმოებელი ქვეყანა. Და საუბარია ჰიდრო, ანუ წყლის და შემდგომ უკვე ქარის და მზის ენერგიის ათვისებაზე. ძალიან კარგია და უმაგრესია სისტემური მდგრადობისთვის უმნიშვნელოვანესი თბოელექტროსადგურები, მაგრამ მისი მუშაობისთვის საჭიროა ბუნებრივი აირი, დიზელი, რომელსაც ასევე გარედან, ძირითადად აზერბაიჯანიდან ვეზიდებით. ისევე როგორც ელექტროენერგია. Არ არის საჭირო ეს დონ კიხოტობა და ქარის ცისკვილებთან ბრძოლა არარსებული დებატებისას. რეალობა არის შემდეგი: ელექტროენერგიაზე და გაზზე განსაკუთრებით დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე შედარებით ამ მიმართულებით იკრებს. მეტიც, ბედნი ერის მთავრობას რომ არ აენთო მწვანე შუქი ნავთობ იმპორტიორებისთვის გასულ თვეებში რუსული ნავთობის შემოტანაზე, რომელიც ჯერჯერობით დასანქცირებული არ არის, საქართველოში ბენზინის და დიზელის ფასი მინიმუმ 5-6 ლარი ეღირებოდა. ასეა, ენერგო ფასები არის უკიდურესად გაზრდილი, ინფლაციის კიდევ ერთი და უმთავრესი წყარო და ამაზე არავინ არ საუბრობს და აი აქ ბედნი ერს არ გვაწყობს და ალბათ არც არაფერს მოგცემს ქვიშაში თავის ჩაყობა და არც თუ სასიამოვნო პოზაში ყოფნა. აქ მნიშვნელოვანია ვაშენოთ რამდენით შეგვიძლია და რამდენადაც შეგვიძლია მეტი ელექტროსადგურები, რომ ამით იხეიროს ყველამ. დაწყებული ინვესტორიდან დასრულებული სოფლით, რაიონით, რეგიონის, რა ვიცი, ქვეყნის მოსახლეობით და მათი ადგილობრივი მოსახლეობით, რომელმაც გარდა იმისა, რომ უნდა გაიგოს ასეთი პროექტების მნიშვნელობა, ის აუცილებლად უნდა ჩაერთოს აი ამ პროექტების განხორციელებაში და მეტიც მის შემდგომ ოპერირებაში, რომ იგზნოს და საკუთარ ჯიბეზეც აესახოს ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი პროექტის უწყვეტ მუშაობაში მნიშვნელობა და საკუთარი ჩართულობა და საკუთარი როლიც. სხვა შორის,
avalat, tavrobis progresia, am mimartulebit, is detalii, umhvets enot stilobenț armoat ginon, ahalis chemebi. Romelic ahalis, se psinostice, se energetica și de mași, investirebas gahti suprumt graz. Da, sa interes. Sama se hmaurebam, tavrobis ahalis chemat, CFD sistemi se amokmedeba, romul sa cucue business se psasat snoben, da, imediat, olam gaigo, da, dar unda. Asta e ce am spus, și radgan, ce am spus, informația, ce am spus, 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 ce am Da, neba Matia, schadia, ubrao, ce înseamnă ce cinovnike, zavit, schadia, rom, arts, energo, an infrastructurul, an sa transportul, nakadebis, martuis, da, schemis, moțcobis, ganatleba, este memcui dreobit, armohoeba, da, metic, sul rom, asecihos, sađarom, uhele, vizual de buleba, rom, nebismeri reforma, raudem, kimne ulica, runda i osis, cina s-ar gaț, nu s-a zugadoebas. Da, matma sa comunicatio undeba, și arciul, oela za efecturi, sam zgelo, sașole bebi, sa zugadoi bastan. Sa zugadoi bastan, urtirto bașita comunicatia, și tumza, arces hteba, radgan, ciunci cinomnike, sa comunicatio gundebi, ziritadat, imistui scout, tan braulat, rom, este mati, anu, cinomnike, bis comporti zona arda irues, ond, etim tavaria uit hteba, oela za. Visem sa hurebian, sa hemci posam sa hurșic opnizas, da visi gada htili puliti hiben, helpa se vzda džama girebs. Ese znam dula dararis. Mem cui drebu biti sargo, an sam sa hore. Ho, nu, tu ar ceautlit, uetrat gamdi drebu șoblebs, sa hemci po mohele bisa, romlebis, anu batim șoblebis, sa uetrat guluhoebi gahten bolu atitelica dia, sa kutari șulebis mimot. Da, escoloperi, sa džaro mohalebis declarație bșia, asahulit. Ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ აი ამ პროლოგის ბოლოსკენ აი ამ თემაზე ღმერთმა მოგცეთ და ჯამთელად გიმყოფოთ მშობლები ყველას განურჩევლად საჯარო მოხელეებისა თუ რიგითი მოკვდავებისა ოღონდ აი ამ ყველაფერს ადრე თუ გვიან საკმაოდ სერიოზული დასაბუთება დასჭირდება გულისხმობ შემოსავლებს ცხოვრება ჩვეულებრივ ბუმერანგად რჩება